ყველაზე ემოციური ფილმი, რომელიც რეალურ ისტორიას ასახავს. ასე შეაფასეს ჰოლივუდის ცნობილი რეჟისორის რენი ჰარლინის ნამუშევარი ვალენსიის კინოფესტივალზე. აგვისტოს 5 დღის პრემიერით სათავგადასავლო ფილმების საერთაშორისო ფესტივალი დაიხურა. საზეიმო ცერემონიაზე ამერიკელმა რეჟისორმა ფილმის ჩვენება 1 წლის წინ დაღუპულ პოლონეთის პრეზიდენტს ლეხ კაჩინსკის მიუძღვნა. სურათს კინოკრიტიკოსები დიდ წარმატებას უწინასწარმეტყველებენ. ვალენსიის შემდეგ ფილმის ჩვენება ლონდონში გამართება, ქართველი მაყურებელი კი მას თბილისში ივნისში ნახავს. Five days of August here, it's fantastic. Agustos 5 დღე ფანტასტიკური ფილმი გამოვიდა. Მე მიყვარს ესპანეთი, ვალენსია, სადაც ფილმი წარმოადგინე, მაგრამ ეს კინოსურათი შეიქმნა პირველ რიგში საქართველოსთვის. ამ ქვეყანასთან ძალიან კარგი მოგონებები მაკავშირებს გადაღებებიდან. მინეთრება ხალხი, ჩემი მეგობრები, ქართული საჭმელი, ჭაჭა. ომი არ მენატრება, მაგრამ მოხარულები ვართ, რომ ეს ამბავი ჩვენ მოუყევით მთელ მსოფლიოს. არამხოლოდ ომის შესახებ, არამედ ამ ფილმის მეშვეობით მთელ მსოფლიო შეიტყობს საქართველოს შესახებ, გაიგებს ძალიან ბევრ ფაქტს, ძალიან მნიშვნელოვან ფაქტებს საქართველოს შესახებ, გაიცნობს ქართულ კულტურას, გაიცნობს ქართულ ტრადიციებს და რა თქმა უნდა გაიგებს იმის შესახებ, თუ რა მოხდა საქართველოში 2008 წელს. ფილმი ნამდვილად შთამბეჭდავია. კადრები იმდენად მიგავს, გულთან ვერ გადმოგცემ და ემოციას. ალბათ ამ სურათის რეალური მისიაც ეს იყო. უყურებ რა მოხდა ომის დროს, რა გადაიტანა ქვეყანა.